ძმები ვაჩოვსკების უკაცრავად ახლა უკვე დები ვაჩოვსკების ფილმის მატრიცას ეკრანებზე გამოსვლის შემდეგ ბევრი ჩვენგანი ახლაც ფიქრობს რომ ჩვენ კომპიუტერული თამაშების პერსონაჟების მსგავსად მხოლოდ ვირტუალური სახეები ვართ არა რეალურები ვართ ფილმი 1999 წელს გამოვიდა და უკვე ამდენი წელია მსოფლიოში დასეირნობს კონსპიროლოგიური თეორია იმის შესახებ რომ ყველა და ყველაფერი მატრიცაშია ამ თეორიას ბევრი ადამიანი უჭერს მხარს ერთ-ერთი მხარდამჭერია ილონ მასკი კომპანია SpaceX-ის ელექტრომობილ ტესლას და სხვა მრავალი რამის შემქმნელი რამდენიმე ხნის წინ გამომგონებელი ინტერვიუს აძლევდა ჟურნალისტს და კითხვაზე თუ რას კითხავდა პირველ რიგში მასკი ყოვლის შემძლე ხელოვნურ ინტელექტს თუ იგი იარსებებდა მან უპასუხა მე ვკითხავდი თუ როგორია არსებული რეალობა რომელიც იმ მატრიცის მიღმა არსებობს რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით ანუ მსოფლიოში ერთ-ერთ ცნობილ ადამიანს ეჭვის არეპარება იმაში რომ ჩვენ ყველა მატრიცაში ვცხოვრობთ ამასთან კოსმოსური პროგრამის და ელექტრომობილების გარდა Elon Musk-ს აქვს კომპანია Neuralink-ი, რომელიც უშუალოდ ადამიანის ტვინის კომპიუტერთან მიერთების საკითხებითაა დაკავებული. ანუ მატრიცის შექმნით მატრიცაში. Elon Musk-ის გარდა ძალიან ბევრ მეცნიერს, პოლიტიკოსს და უბრალო ადამიანს სჯერა, რომ რეალური სამყარო სადღაც ჩვენი აღქმის იქით მდებარეობს და ამის მტკიცებულებებიც მოჰყავთ. მაგალითად, ფილმში მატრიცის აგენტს ნებისმიერი ადამიანის გარეგნობა შეუძლია მიიღოს, მაგრამ მისი ამოცნობა როგორც აგენტის მაინც შესაძლებელია. ჩვენს რეალურ სამყაროში ასე უწოდოთ მას. არსებობს ფსიქიური დაავადება, რომელიც კაპგრის სინდრომად იწოდება. ამ დაავადების დროს ავადმყოფი თვლის, რომ მისი რომელიმე ნათესავი ან ნაცნობი შეცვალეს ორეულით. იქნებ ეს სულაც არ არის ავადმყოფობა. იქნებ იმ ადამიანების გარშემო მყოფებში, რომელსაც ჩვენ ფსიქიურად დაავადებულად ვთვლით, ნამდვილად შეაღწია პროგრამა ორეულმა, დეჟავიუს მდგომარეობა, რომლის წარმოშობასაც ბოლომდე ვერავინ ხსნის. გავიხსენოთ კიდევ მანდელას ეფექტი, როცა ადამიანების დიდი ჯგუფი გულწრფელად თვლის, რომ რაღაც მოვლენა ნამდვილად მოხდა. ამ დროს კი ეს მოვლენა ცხოვრებაში არასოდეს მომხდარა. მოდით გავიხსენოთ ვუდუს კულტიც, როცა ადამიანები კვდებიან მხოლოდ იმის გამო, რომ მათ ჯადო გაუკეთეს. მათ საკუთარი გონება უბრძანებს სიკვდილს, ზუსტად ისე, როგორც ეს მატრიცაშია. აი კიდევ კარგი მაგალითი, ვაჩოვსკების ფილმში მანქანების სამყარომ პრაქტიკულად გაანადგურა ადამიანების სამყარო ხელოვნური ინტელექტის უკონტროლო განვითარების წყალობით. რამდენიმე წლის წინ კომპანია Microsoft-მა შექმნა პროგრამა TEI სოციალურ ქსელში ურთიერთობისთვის. პროგრამას ხელოვნური ინტელექტის ჩანასახები ჰქონდა. შეეძლო თავისით ესწავლა და გაშვებულ იქნა ინტერნეტში. არ გასულა რამდენიმე დღე, რომ TEI სოციალურ ქსელში სეირნობის შემდეგ თავის შემქმნელებს განუცხადა, რომ ჰიტლერმა ყველაფერი სწორად გააკეთა და მივიდა დასკვნამდე, რომ კაცობრიობა სასწრაფოდ უნდა განადგურდეს. აღსანიშნავია, რომ ეს ყველაფერი ამ პროგრამისთვის არავის უსწავლებია. თვითონ შეიძლება ავლა სოცქსელების რიგით მომხმარებლებთან რამდენიმე დღენი ურთიერთობის შემდეგ. ტაი დროულად გათიშეს და პირობა დადეს, რომ მასზე სერიოზულად იმუშავებენ.